ემისდევს დღეს და წელი ცვლის წელს ჩვენ ნელ-ნელა ვხდებით წარსული და გშორდებით თქვენ და ცხოვრებაც ასე გადის მხოლოდ ტკივილი რჩება გულს ჩვენ აღარ ვართ მაგრამ მაინც ვითხოვთ თქვენ სიყვარულს ეს მინდა იცოდეთ როცა თქვენ გვიგონებთ ვიბრუნებთ სიცოცხლეს შენ ცხოვრობ იქ და შენ ცხოვრობ აქ ხო მერე რა ორივეს თითქოს ერთნაირი ღიმილი გაქვთ იქ როცა ჩვენზე ფიქრობთ აქ გვესმის თქვენი ხმა თქვენს გამოგზავნილ სითბოს სათუთად ვინახავთ ეს მინდა იცოდეთ გიყვარდეთ სიცოცხლე სიკეთით იცხოვრეთ ბაბუ ჩვენ ლურჯ ფრინველს ვეძებთ ასე ძებთ გითხრეს რომ აქ ცხოვრობს თქვენთან ცხოვრობს რა კარგები ხართ რა საყვარლები მართლა ლურჯია დიდია თუ პატარა ლამაზია ყველას უნდა მისი ნახვა მაგრამ ჩვენ ყველაზე ძალიან გვჭირდება რა მხელები ხართ როგორ გასდილხართ ლურჯი ფრინველი არ ვიცი მაგის გარეშე სახში ვერ დავბრუნდები დაგვეხმარეთ რა თუ მართლა გულით გინდა შენ იქნები პირველი ვინც თავის თვალით ნახა ის ლურჯი ფრინველი არავინ ყოფილა აქამდე მხილველი იმ ლურჯი ფრინველი ჩვენ მაინც დავიჭერთ იმ ლურჯ ფრინველს ყველგან მივალთ ყველაფერს გავაკეთებთ ოღონდ ლურჯ ფრინველს ვიპოვით იმიტომ რომ ძალიან გვინდა ღმერთო ჩემო რატომ მეტირება ლურჯ ფრინველს აქ რა უნდა სხვაგან ეძებეთ სხვაგან ბაბუ ჩვენთვის კი არა სხვაებისთვის გვინდა სხვაებისთვის მე ვიცი ზუსტად ვიცი ვიპოვით და ყველას გავახარებ ბებო ბაბუ მიყვარხართ რა უნდა წავიდეთ რა ვქნათ ახლა კი წასვლის დროა ნუ დაიგვიანე იფიქრეთ ზოგჯერ ჩვენზე შვიდობით იარეთ ეს მინდა იცოდეთ როცა თქვენ გვიგონებთ გვიბრუნებთ სიცოცხლე